ვიცოდი და თურმე პოლკოვნიკი სახნიევი ძალიან მდიდარი კაცი ყოფილა. ძალიან თქვენი ბრწყინვალება. მარტო მისი ხალიჩები რა დღეს კოლექციონერია. კოლექციონერი? დიახეს მისი სისუსტეა. სახნიევმა თავისი კოლექციის შესავსებად დედისეული მამულებიც კი გაყიდა პერმის გუბერნიაში. თავის შემოსავალს ხალიშებს ახმარს და ერთავად უფულოდ არის. ახლაც ცნობების წინაშე აღმოჩნდა. საინტერესოა. ცნობების წინაშე? დიახ, გრაფ. ინდოეთის დალაშქვის შემდეგ ნადირ შაჰმა მეფე ერეკლეს დიდი მოღოლის უნიკალური ხალიჩი აჩუქა. დროთავითარება მის ხალიჩად ცნობილი თბილისელი ნეგოციანტის ვინმე ჰაჯი სეიდის ფირმის საკუთრებად აქცია. ჰაჯი სეიდიმ როგორღაც გაიგო, რომ სეხნიევი ხალიჩების კოლექციონერია და გადაწყვიტა პოლკოვნიკისათვის ეჩვენებინა ხელოვნების ეს ბრწყინვალე ნიმუში და მოახერხა კიდეც მისი საყვარლის მადმუაზელ ჟანე დე ლამიეს მეშვეობით. პოლკოვნიკმა წონასწორობა დაკარგა. ხალიჩი 25000-ად იქნა შეფასებული, სეხნიევს არ აღმოაჩნდა თანხის 1/3-ის კი. მოლაპარაკება გადაიდო. თუმცა მეორე დღეს სეხნიევმა დიდი მოღოლის ხალიჩა მაინც შეიძინა. მუშნი, ნუ თუ ხონიათ, რომ ნახურდალი ხალიჩის შესყიდვის ინკრიმინაცია რაიმეს და აკლებს, ისე ძლიერ კაცს როგორიც სეხნიევია. არა მგონია, და სხვათა შორის არც მაქვს მიზნად დასახული სეხნიევს რაიმე დავაკლო, გრაფ. მაშ რას მოიტანა სამ ხალიჩის ამბავი? უკვე მოიტანა, გრაფ. მივიღე მადმუაზელ ჟანე დე ლამიესაგან 25000 რუსული მონეტი. ბალკონიკი სახნიევი. ეს შეუძლებელია. შეფის მოადგილემ ჟანდარმერიის პოლკოვნიკმა სოცარია. მეფის ნათლულმა მიიღო 25000. ვიღაც სასტრო კონკრეტის ჯაშუში საგან დაუჯერებელია. ამერთო ჩემო, ამერთო ჩემო, ეს კანთალია, ეს მისი უდიდებული ასობის საერთაშორისო კომპრომეტაცია. მუშნი, ვინ მოგცათ ეს ხელწერილი? თვით ჰაჯი საიდმა გადმომცა. მადმუაზელ დე ლამიე ინფორმაციის ვენაში გადასაგზავნად მისი არხებით სარგებლობს. თავი დაანებეთ ზღაპრებს. თქვენი ინსპირირებულია ყველაფერი, რაც სეხნიევის გარშემო ხდება. ეგრეც რომ იყოს, მე მაინც ისე უნდა ვილაპარაკო, როგორც ვილაპარაკობ. მაგრამ საინტერესო ის არის, გრაფ, რომ ყველაფერი სწორედ ისეა, როგორც მე ვილაპარაკობ. როგორ? თქვენ პირადი კონტაქტი არ დაგიმყარებიათ დე ლამიესთან? ბატონო ზარანდია, მე მსურს ვიცოდე ყველაფერი. თქვენ აბრწყინვალებავ, თქვენ იცით სწორედ იმდენი, რამდენიც მე. ეს რა თქმა უნდა უკვე მომხდარ ამბავს ეხება, ხოლო რა არის მოსალოდნელი შემიძლია მოგახსენოთ. ბრძანეთ და თუ შეიძლება გულახდილად. სიამოვნებდი, გრაფ. თქვენ სრული უფლება გაქვთ დაეჭვდეთ ჩემს გულახდილობაში, მაგრამ არავით არის საფუძველი არ გაგაჩნიათ ეჭვი შეიტანოთ ჩემს ერთგულებაში. მუშნი, ხშირად ადამიანები ამჟღავნებენ ხოლმე ახალ და მოულოდნელ თვისებებს. განაგრძეთ. ლიკვიდირებული იქნება საჯაშუშო რეზიდენციები ავსტრიასა და თურქეთში. მადმუაზელ დე ლამიე და ჰაჯი საიდ ჩვენი ხალხი გახდება ვენასა და სტამბულში. სამსახურიდან გადადგება პოლკოვნიკის სახნიევი და მისი გადადგომის ნამდვილი მიზეზი არავის ეცოდინება. ჩვენ ორის გარდა თქვენ ობრწყინვალებო. სანამდე მოხვიდოდე, ღმერთს ვეხვეწები მაჩვენე ჩემი დათანეთკი. რომ მოხვალ, მავიწყდება ღმერთი და
Şens met veraperts xedav. Uqeron vualer sept ertmanets. Isev modis ghmerti da meshinia. Zalian meshinia data. Talke guduna sambavi mtanjavs. Atara agara es mis qvelaperi. Sheni nakhvis ambavs rom shematqobineb kholme. Chem dastan vakzali saqveliashi. Ar ginda rom uqvarde gudunas. Shuls rom uqvardes qolasut. Magaram ajobes mistvis. Aricodes da arts uqvarde. Tu șene vara romam ca n-am gamat simbiron da itanje, vara te va șeide zgulși. Vara te gați tot va. Cu dar ca zeura se vara te gați cu dar iarăi serci smaiz. Mama unda baus. Vigața hom unda uartes. Unda uartes. Asta ulem tabari uordes. Adamieni. Deda uordes. Mamis saplavi. Ketili se kme uordes. Na fikri maqs bechuni ek. Is uordes seria da khalks visits gonia. Is kas miachndes mamat asiejubes. Ce-i scăldut, domnul Scâni? Beciuni! Beciuni a cahpa! Am oag de ce-i nicuro! Nicandro Chilia, data tu ta șchia sa par lugarom jovia, și ni sta na gori soloba stuiți, ecșe. Vino herma mogat ua. Și mă iubane, și ni cea prebida, na het fito! Ababitemo! Am certicut că ne-ai set au scrigavi! Ты что подглядываешь, мерзавец ты этакий? Умирайся! Умирайся! Помогите! Я тебе 12 минут от родья княгиня! Прибей, я княжна Орлеяни! А вы обязаны защитить меня, как офицер и мужчина! Да ну, ваше отечество, вы должны впустить нас! Господин офицер, я в таком виде! Я буду жаловаться господину губернатору! Я беззащитная женщина, вы должны за меня заступиться! Ну, ваше сиятельство, в доме бандиты! Бандиты? Нет! Нет! Я погибну! Я погибну! Господин офицер, спасите меня! Господин офицер, умоляю вас, защитите меня! Господин офицер, они могут войти через окно! Я знаю, они могут войти через окно! Господин офицер, защитите меня! Я вас умоляю! Защитите меня! Я беззащитная женщина! Я беззащитная женщина! Господин офицер, я вас прошу, защитите меня! Я успокойтесь, вас умоляю! Успокойтесь, прощайте, в своей безопасности! Я вас извините, прошу, но я должен оставить вас! Меня. Нет! Я не могу.
вражи живчата. Ромшекши не будат калбатом, а само херхе булат ферма и кце удет. А макац верга агетев самас. А сетис гагетева скали унда. Ткой не стана кали. Аграм... Мапатир да могзамнули мгони хартмайнц. Ну, мицкан тамас. Შვიდობით, დადა. შვიდობა მოგცეთ, ვარდ. Зандит бадану зарандия. Иди, Гаспарзе. Рогор цкене вот. Бадану зарандия. Рогор мухтаром, чем смир чатаре бульгад мобире бишемдек, ткуэнни бидзашвили, ту ташхия, хел меурет гаабракта. Максагит хтандага в ширевит вицим холодисром, ту ташхия сгад мобире бадачуан сам сахурши гамогене баше узлебели рамарис. Миси Хелмеорит Габрагева сорет кван смир чатаре були эгрец одебули кадмобилев шедегия, патона полковнико. Эгрец одебули? Миси Бртгенуалеба графи Габт Хилебдят ром ткван симец перспектива архонда. Чемис пхрви Петербургши дакац рамде джемой могахсене тигиве. Твит кадмобилев с процесши полисмейстерман Никандро Килиемас гитхлат, ром ту ташрия сахткма, та танам шромлоб с хелцели ли ткули смети арай гора. Ткванар дай джерет, дай шедегиц. Каргат могесане батром мезург скан мокмедеба? Арм чевия. Амитом гаптхилебт. Ме макс ყველა მასალა იმისათვის რომ აღიძრეს თქვენს წინააღმდეგ გამოძიება. Самсахურის გამოყენებისათვის პირად ინტერესებში. Ეს გამოიხატება საკუთარი ბიზაშვილის ფარველობაში. Амас დაემატება ბრალდება ზემდგომი თანამდებობის პირის მიმართ ინტრიგების ხლართვაში. Თქვენ ურჩია თუთაშხიას. Та нам шрам лобис халцел гил дайр хуя. Ами чем профессиули увицобис дамки цебак сурдат. Эс ра арис. Ам тул чи могах сенеп ткон апрскан олева. Ай ям сакагал дис пирвели гвердит цар модгенс жандармерийс полковник Сехневис мир чаденил сахалмцыпо. Политикур сисхлис самартлиса да знеобрив данашаулебата нурсхас. Холо данарчени 83 гверди мамткицебели сабутебие. Ну сарандия как истит. Не бомбицит ганобзо тканобзанолебав. Акарис сабралдебо даскна, ромен сицқравит, ром знеобрив данашаулши амхилебс полковник Сехниевс. Карконилебита да скесобриви агурахснлоби танхлебули мрушоба Петербургши, Московши да чвентан Тбилиши, калбатон Жанет де Ламиестан. Ай калевиш чуене бевиде фотомасалац. Дамас шадис дидгваровани цолшвилиани гаци. Ткван, хвала сикатестан эртат, примити улич ориканас опилхарт зарандия. Шемдек, накурдали саконис шецена. Патону полковнико, ткван смир шецзенили диди моголис халича, Петербурсар гагзамнила. Иги чуен смирарис конфискебули да накурдали патрон стаубрунда. На курдали мне сарвицоди? Шемдег модис профессиули увицоба да мовале обисадми гулгрили таму киде булеба. Ак сабутеб мрава дарис. Рогор квалификация смиссем самхедро савеле трибунали ям данаша улебес. Дарас да аркнепс мат, миямазе тавшеви гареб. Раз? Ра данаша улебес? Ткан батону полковнико. Данаша улебрив кавширши шеходит Австро-Унгретис жашуштан. Мадемуазель де Ламиестан. Миецит мас Спадовскис мьер гадмогзамнили прокламация фотографилебисатвис. Та эс борот мокмлебат ткуэнс номерши мохта. Ткуэн хели шеушале ткуэнс агентебс та эпатим ребинат эс чашуши маталебалши чачдомис дрос.
თქვენ უზრუნველყავით მისი გაქცევას საზღვარგარეთ. Და ყოველივე ამაში მიიღეთ 25,000 რუსული მანეთი. Აი თქვენი ხელმოწერა. Აი ეს საქაღალდე მეორე ასლად მაქვს. Ერთი ჩაგბარდება თქვენ. Ხოლო მეორე შინაგან საქმეთა მინისტრს. Თუ დაუყოვნებლი ვარ გადადგებით თანამდებობიდან. ეს რა ხდება თქვენ უბრწყინვალე ხდება ის რომ თქვენ ქვეყანა და სახელმწიფო საძვარი გონიათ. თქვენ მხოლოდ მიგაქვთ და არაფერს იძლევით სანაცვლოდ. არაფერი გწამ საკუთარ სტომაქს მეტი. სახელმწიფოს კრწმენა ფანატიზმამდე აყვანილ რწმენას შეირდება. Ცელდით ჩემს ადგილზე ბატონო ზარანდია. მე თავს მოვიკლავდი. თქვენ ამას არ გააკეთებთ რა თქმა უნდა. ამიტომ უნდა დაწეროთ გადადგომის პატაკი. Და თხოვნა, რომ გადმოგიყვანონ კავკასიაში, საპატიმრო ადგილების სამართველოს უფროსად. Ну да გავიწყდებათ, რომ თქვენ ნაქართველი ხართ. Ხოლო ქართველი კაცი ბოლოს და ბოლოს თავის მიწას უბრუნდება. Უმეტეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა. Ღმერთო ჩემო. Ღმერთო ჩემო. ნანა, შვილო. Გამოცულ ხარ და შეبيرებულ ხარ ვიდრე მოელოდი. შენ ეყარ მუშნი კარგად. არაფერი მიჭირს მე. ვაი ჩემს მოსტრებას ნანა შვილებო. კაია. კაია ხლა კაი. გაიგონებენ მეზობლები და გადმოგაკითხავენ. უბედურობა ხომ არ დაათხდათ რა. ვაი, ჩემ შვილო. ვაი. Ერთო შეგვეცი. ამინ. ამინ. ხედავ. პაემანზე მოსვლის ნაცადხერხს გადაუხვიედათ. დანიშნულ დროზე მოხვედის წელეთ. ჯერ არ დაგიმსახურებია ჩემთან შეურაცხყოფა შენ? არ მესმის? რა დროსაც დამიბარე მოვედი იმ დროს. ძმის და პატიოსანი კაცის სიტყვა იყო ეს და ჩემგან დროზე მოუსლულობა შენ ძმობაში და რაინდობაში ეჭვი შეტანა იქნებოდა. ვერ გაკადრებდი ამას. ჩემი სახელით რომ ასარგებლა ვინმეს და ხაფანგი მოეწყო აქ, რა შვებოდი მე? ბაბამ გადმომცა შენ დანაბარებ მე. ჩემი პირობა და დასტურიც მან მოგიტანა.
უცხო არ ჩარეულა ჩვენ სიტყვაში, ვის უნდა მოეწყო ხაფანგი ნეტავე? შემთხვევას. შემთხვევას? შემთხვევისათვის ყოველთვის მზად უნდა ვიყო მე. Să dă reșindat. Am ismet iar mă custave. Da, mă le canal ce. Iar aghi tratăm la gamoc scădă budi, la să fi crede și el. Ube și rom ghideps, mă gazdera ui picro, dar vor cea ghitolo ec. Asta unda cea mitolo, rom, da ce uli vor să ciu răzda și mă zuhem dat la tu iar aghoda. Fa iar aghi da usmat. Aganie. Am o ierte maciune în ahomită. Culciulova și mucvarvie za mea. Siberenici se gda. Patera na adrevi humare rășemis. Rachtebach. Tkua smagan. Mi se da gdjabna, sigurili șișmarum. Tavis moculac, și gizlia data șvilo. Raz. Разгули смопли. Ткви ещё нукве. Шем тхвас. Асе сикудили. Марто шენი сикудили арикнебода тата. Уж не мацицодес эс. Сирцхвилит амоцкватас нишнос ожахсас эк. Мерови кадроис рашис тквен деда, тата тасэчви шекварвият. Машин чемистана швилиса да змис холас да мере кидев сицоцхлес икне мртлас тавис моглас жобдес мртмай. Sul scola baragi, egla baragi. Tkveni tarit skleba, da tkveni tartavdeba. Čoni modgma da ođahi, kaxov de tek. Ori me vici, dede, ek. Arcer cargui ka drabija, sa sirčko sakme da ovisaheli ođahi seps. Agar minda magazela baragi. Membak sad kvede. Kidev tu da gibara muštim sad me da. Mizmo baši eču še gibara. Jaravet mi di ik. Tu mohta mohtloba. Iar a gekneba tan. Da akcie hapangs tavi. Sheni kheloba e. Tadi gada sagargavshi. Da tu dartsmundi rom mushnis khelit mokhta is mukhtloba. Keni saknedi magram ise rom mizezi arain gaigos. Tsesi er ojakhshi. Erti tu gamodga poroti da ukhsenebeli. Am ojakhis meore kats. Uplebă arabs, ești zboroteba, teli ojahisa da modgmisa la zgavat acțios. Ojahisa heli, subta unda darces, halkisa da, mama o listualși. Casa o listmet cuen. Șen sam șobloși, șeni ojahis de spani unda ihoda. Sam șoblos garet, șeni eriz de spani radgan, șeni sacțieli șin, șeni ojahisa hea. Garet, șeni eriz. Stora tchoreba tu gindat, esaris. Tkoe mrdzanet, baba. Zmastan shekhod raze. Sačurulit mislula, zmishe ura tchopa khom ikneboda. Ikneboda. Ertsu tsmacele. Shem tchoe orom tko mushini vis ikneboda, tu shoram khom sheizleba mokhtes. Qola peri khdeba. Mokhti, ise tvitarebashi rom unda, metsenda gamikoqon khelebi. Khalkhi uechvelat imas itqvis, zman zma gaistumra, katorghashi tu sakhchobelaze uda, asetan babshi, ra urchevni adamianobas. Adamianovas, Adamianovas este urcevni rom, gagi gocion, helebi da, sanam sakchobelaze gagi khvanen, izakho kveqanaze da, artsmuno qvela, zma arperishvashia. Chemi zmis mtrebis khelit mokhta eso. Kai baba, magram chemi adgili, chemi gonebisa da gulis adgili, sanam de chamomakhchobden, ikamde mains tua sadme. Mas eti gzada savali gargula magal maghbertma. Tsameba sheni adgili, magram
ცხოვრების მიზანი გაქვს ისეთი რომ ღირს წამევად. მაქს აქციელში მხოლოდ შენს თავზედ, შენი გონებისა და გულის ადგილზე გაქვს ნაფიქრი. შედეგზე ჩაიქნებია ხელი. თავის სიკვდილზე პატრონიც რომ აღარ იყოს კაც. რა ეს? ამდენი ხნის უნახავ ძმებს. უკეთესი სალაპარაკო რომ აღარ გაქვთ. ვერ ჩამიდვია ერთმანეთის სიყვარული გულში თქვენთვის. ბილიკითა დედაეკ. ისეთ გზებზე გაგვიყვანა განგება, სხვა ძმები ალბათ ჩვენს ადგილზე მტრად გადაეკიდებოდნენ ერთმანეთს. საქმეზე ვილაპარაკოთ ახლა. ამაღამე უნდა წავიდე მე. ასე ეჯობებს. მითხარი დათა. რა გაქვს განზრახული მომავალში? რას აპირებ? მარასერში მიდის. ბერად აპირებს აღკვესას. ეფემია წინამძღვარი შეხვირდა, მე მოგატყობ სადმე რუსეთში. ის უნდა თქვა ჯერ მუშნის შენ რა გინდა და მაშინ იყოს შენ პასუხი თუ უპასუხობა. პეტერბურგში გადავყვარ მინისტრს დათა. დიდ თანამდებობას გვირდება ალბათ. ძალიან დიდს. იმ ხელა თანამდებობა მინისტრი არ ვიქნები მართალია, მაგრამ მნიშვნელობითა და გავლენით სახელმწიფოში ერთ-ერთი უპირველეს საგანი. მერდება ეს ხალხი თამარ. თავის გზა აქვს ყველას. არაფერი სატირალი არ არის ეს ამბავი. უფრო კარგად არ შევძლებ ჩემი მშობლების შვილობას. რასელი ამ სულილებიდან მის? აი ნულორ ჩემს ჩინს. ჩინი თანამდებობას ახლავს. ბევრამეს ველი. უპირველეს ყოვლისა იმას, რომ მეტი სარგებლობის მოტანა შევძლებ ჩემი ქვეყნისა და ხალხისათვის. ამ თანამდებობის სიმაღლიდან უფრო მეტი მოხერხ ხდება. მაგ განზრახვითა და დაპირებებით ბევრმა მიაღწია მაღალ თანამდებობას, მაგრამ იქ რომ მივიდა, მერე ვეღარ შეძლო სურვილისა და დაპირებების შესრულება. მეფის სამსახური მისთვის სასარგებლო და შენი ერისათვის საზარალო რაც არის, იმას გააკეთებინებს მარტო. ეგ კაცი არ ვარ მე ბაბა. ტახტს იმიტომ ემსახურებ, რომ არსებულზე უკეთეს აწმყოსა და მომავალს შემი სამშობლოსათვის ჯერჯერობით ვერ ხედავ. ერთ სველი მე კიდევ ჩემი მომავლის სამსახურისაგან. კაი ძნელი და რთული საქმეების გაკეთება შევძელი უკვე. ადამიანი ვარ, მეტი მწყურია. და მსურს ვიცოდე რაზე გადის ჩემი შესაძლებლობების ზღვარი. გასაკადი მჭირდება. სწორად გადაგიწყვეტია მუშნი, მაგრამ რაღაც გიშლის ხელს მგონია და თქვია ეს ბარემ. უბრალო ამბავია. ერთი ძმამდენ ხანს საბრაგობდეს და მეორეს მეფის კარზე უზარმაზარი თანამდებობა ეკავს, არ გამოვას. მერე? საყოდური ბევრი მოუსმენია დათას, მაგრამ გამოსავალი არ დაუსახელებია არავის არც ერთი. ეფემია წინამძღვრის მეც ფერად შედექია. მე მაქვს გამოსავალი. შინაგან საქმეთა მინისტრთან პირადად შეთანხმებული. უნდა ჩაჯდეს დათა. ჩვენ მას 5 წლით პატიმრობას მიუშვით. საშილს საქართველოში მოიხდის. რომ ეს ასე იქნება და რა სხვანაირად, ამის პასუხისგებლობას ოჯახის, ძმისა და საკუთარ სინდისის წინაშე მე ვიღებ ჩემს თავს. კი, მაგრამ მოითმინე ბაბა. ამაზე ნუ არ ვილაპარაკებთ. 6 თვე შეუძლია იფიქროს დათამ. თუ დაუჯდება ჯგუაში აგერ ვარ მე. თუ არა და ისე ვისავართ ერთმანეთსაც რაც აქამდე ვიყავით. ასე იყოს. გათავებულია ლაპარაკი. ვიფიქრებ მაგაზე.
Ჩვენ საკეთებელსაც და ჩემ საკეთებელსაც. ჩვენი ძმობის სიწმინდე ჯობია მოშლი. მართალია. Ჩვენ გამიმარჯოს და ჩვენ მგზავრობა გავარჯოს. გავარჯოს. ვერდით მიუჯეკი, ვალი არ მოაცილო. არის კარგი. Rastkva is sanebilizia tu vihatsa is sopelshi ro chamosula ramida vo davadam tavadazmorebis mamulebi deisakutreto deisakutreto ra mamulebi ak kaigot ro tsulugidas namashebshi gagideb ratsi chupilchi khar mirida deisakutre deisakutre ara
ჯერმუშებმა კანტავისი. რატომ ჯერმუშებმა შეკაცო? რატომ? დასაკარგი არაფერი გააჩნია. ამოცაკ ვერ ვერაა თუ იცი. მიწები ხეული დაპარა, მაგრამ რობი არ თოდა სიბე თავისი და ეს იქნება დავეთაიკა. ესენი მოხდენ რევოლუციას? მეტი არა ჩემდე. ვითხრა ბატონო, რამდენს მაძლევენ წულუკიძის მიწებიდან და თუ დამიჯდა ჯგუაში, მივალ ბატონო და მივცემ წულუკიძის ახლკაც. გლეხი გაცხებები. დღევანდელი კვერცხი გირჩევნია ხვალიდან ქათმის. აბა, ის საკუთარი კვერცხი რომ აქვს? მიტომ არ ვარგია რევოლუციისათვის. ხალხს თავისუფლება უნდა, სიტყვის თავისუფლება. იჯო, რა გაქვს ათველი ნებავიდა? თუ გაქვს თქვენ შეგაცო? თქვენ რა გაჩუღეთ? ღარიბების საგონა შედგებოდეს თავრობა, მუშულგლეხური უნდა იყოს. მერე ის ღარიბი ზრუნებს ვაღარიბებისთვის, ხო? იზრუნებს, აბარ იზრუნებს. შეგაიგოს. გიგრებიც არიან, აქვთ კიდევაც, თავზე გადაზდით ყველაფერი, მაგრამ მაინც არ ზრუნავენ და ის შენი ღარიბი თავრობის კაცი, თუ იშოვა რამე გააქანებს და სახლში წეიღებს, სახლში. აბა კაცო, ასეა თუ ისეა, საშინელი აღსასრული ჯობს გაუთავებელ საშინელებას. ცარიზმი უნდა დაემხოს. მამაგიც ხონდება თავისი და ემხობა თავისით, დეიძინებს ამაღამ და აღარ გეიღვიძებს სხვა. კი აბა, აღარ გეიღვიძებს. გაიგეთ რა ხდება თბილისში? რა მოხდა? გამოსვლებია მთავრობის წინააღმდეგ. დიდი გამოსვლებია. სტალდათებამ და კაზაკებამ მისულა სახმე. ამბობენ დიდი ძალი დაუხოციათ და დევრის დაუტუსაღებიათ. მაგ ბოლშევიკების ამბავიას რა სამბავ? ისინი ფაქტურად უაზრო გამომართლებელი სისხლის ღვლის აღარ მოუწოდებენ ხალხს. დღეს დაღვრილი სისხლი ხვალინდელ ბრძოლებში გამარჯვების საწინდარი. სამართლიანი საქმისათვის, ხალხის კეთილდღეობისათვის დაღვრილი სისხლი უკმეთ არასოდეს ჩაიგდეს. როგორ გეკადრებ? აგერ ჩამოყალიბდება სახელმწიფო სათათბირო და მოგცემენ თავისუფლებას ყველას. ვიღაცის მიცემული თავისუფლების იმედი ნუ ექნება, ნუ რა ვის? ასე არ არის. ადამიანმა თვითონ უნდა მიცეს თავის თავს თავისუფლება. ბატონო, ბატონო, ბატონო. მოიწმინეთ, მოიწმინეთ ახალგაზრდა. ბატონო, ჩამოსვლა. მობრძანდით, ბატონო. ახლა თქვენ გააგნებთ თუ მეწამოყოთ? ქალაქში მინდა გავლავ ნახო ერთი რა ხდება. თუ გეჩქარება წადი შენ გავაგნებ თვითონ. არა, არსად არ მეჩქარება. ისევ ხედავ საქმეს, რომ ჭირდებით ერთმანეთს, ხომ ასეა? რა დაგავლეს, რა უნდა ჩემგან მაინც? არეული დროა, რამე შარში არ გაეხმოს. თუ რამე გაგიჭირდათ, უნდა დაგიხსნათ. ნამეტანი შეწუხებულან ჩემი ბედი ღვლით. ჩემს უფროსებს ჭირდებათ იურიდიული ფაქტი, რომ თქვენ ნებაყოფლობით გამოცხადდით ჟანდარმერიაში. კაი ბატონო, ვიყოთ ერთად. დიღმოდან ასე აჯერებს. გამარჯობა შენ. დავით. გადასკვიდე. კი, გადავწყვიტე. სწორად გიფიქრია. მერვე კამერაში. დედე მადლობა. ეგრეა. აბიქი.
Староста, ori kaci. Махо мовида. Даузахот? Ай сагац. Аругас титонисис. Чვენ даузахода мере титонисодес. Маходжан, пласти. Акет мобзади. Чვენ чавицები და დაწები რაღა. Манд мовиди ара. Нипхис ყომარში ჩავჯდი ара. Თქვენი ლაყაფით ყური გამოვიჭედო არა? ტოლი ნახე, კოჭი გააგორე. მე თვითონ ვიცი სასა დავწვები. ხომ გითხარი არ მომეთქე. ხომ გითხარი. არ უყვას რა? აბა რა ვიცი, უნდა წემა ხო ჯერ. წადი, წადი, წადი საქმე ნახევა, ე? ერთიან ბიძას უთხარი ჩამოვიდეს. რომელ ბიძას მახოჯიან? ვერაბიანს რა. მოგზაინ? დიდი ბოდიში ბიძა ჩემო. ჩამოდი. მახო მოსულა. სხვალა გინახე. ჩამოდი. რა ბრძენ ბატონო, ვინ მოსულა? მახო მოსულა, მახო. ადგილი დაცალე. მახო? ა მახო. დამეტანი კაი. მარა რომ არ ვიცნობ მახოს მე და ეს ადგილიც რომ ჭირდება, რა ვქნათ ახლა მეტარე? ბიძა ჩემო, ჩამო, თორე ამოვედი. ამოვედი და ეგარი. მობრძანით ბატონო, სტუმარი ღვთისაა. შენ ბიჭო, ერთ-ერთი საკვაიაჟი მომაწყვეთ. Come on, ეგეთები არ იყოს, ხო იცი? ეგ სათამაშო გადაგიდა აქ ჩამოდი. საიყვანეთ ეგ თქვენი მახო ბიჭებო. დაწადით აქედან. მაშ არ იძლევი არა? ეხლა ერთად ამბულ და შეგწამთ, ხო იცი? აბა ბიჭებო, მიდით. ეი! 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 მიდი მოკარი. მოკარი ბიჭებო, მოკარი. ეი! ეი! ეს თუ დასკეთებ. Староста, садили.
მარტო კაცი ჩამაშია ზბრალიაო. ამ გასწალის პატარაობისას. მარტო რომ ხარ მიდი ვინმესთან. იყავი მათთან ერთად და ახალ გიბაგუნებენ წამოგო. თქვენი მიზანი ის თუ არა რომ ადამიანი იმაზე უკეთეს შეიქმნას ახლა რომ არის. მაშინ кай ხნის მოსული ვარ თქვენთან. ეგ არ გმარ. მე უპარტიო კაცი ვარ, მაგრამ აინც მივედი. სათ. ბოლშევიკებთან პატმოწურებასთან. მერე? ისინი პატიოსანი ხალხია და ჩემი ადგილიც იქაა, სადაც სამართლიანობა. ასე კაცი საქმე უნდა მივიდეს სადმე და წავიდეს. ყოველთვის არ მედის, კაცი რჩება ხანდახან. ვინმესთან რჩება. შენც ასე მოგიწევს შემოდათან. ბოლოს და ბოლოს მიადგები რომელიმე ნაპირს. ცხოვრება გაიზულებს. მასე იქნება ალბათ. გახსო დიდი ჩხუბი იყო აქ. არავის ესმოდა ვინ ვისენ რისთვის ურტომდა სამკვდროდ რამდენი ძალა დაიხარჯა უქმად რა ძალა მერე. ცისკული როგორ დავატრიალებიო წყალს ის ვიცი, მაგრამ ასე უაზროდ გაფხანგული ძალა ხალხის სასარგებლოდ როგორ უნდა მოტრიალდეს ის მინდა ვიცოდე. თქვენ რომ გიყურებთ, თქვენი საფიქრალიც ისაა როგორ ეშულოს ამ საქმეს და ჩემი ნაპირიც ეგ იყოს იქნებ. ალე ხომ არ გინდა ჭოლა? დამისვენეს. ა. დაგაში რა ღმერთ. მომიწყენდათ. შენ ცხოვრების შესახებ ბევრი რამ სვენია და ერთი რამ მინდა გითხო. სანამდე გინდა ირბინა და გდიონას? ორჩი სირბილს მე. ორჩი. ციხიდან გასვლის მერე. რა უნდა აკეთოს შენის თანაკაცმა? რა ვიცი, ვიული ქვეყანაზე და ცუდი კაცების განაფუჭარიდან ცოტას მაინც გადავაკეთებს იგეთ.
კეთეთ? კი მარა. ცუდი კაცი რომ შენი მტერია და შენი ხალხის მტერიც არის. ამაზე თუ გიფიქრიოდეს? ის ცუდი კაცები მთელი ქვეყანაა თითქმის. რად თუ ჩათვალე აქეთ შენ დარჩები, იქით ყველა ისინი ერთად და დაგჯამნიან უეჭველად. ახლა თვითონ სუტკაც რომ ებრძოლო, ათსაჯობე თუ გინდა, სულ ერთი ეს ქვეყანა კრუხივით ჩეკს სუტკაცებს და ათივეს მაგ ერ მოიცებნება სხვა სუდიკაცები უცბად. მესამეა კიდევ, როგორიც გინდა იყოს საქმე, სიყვარულით თუ არ მეუდექი, ვერ მოერევე. კაცი ცუდი იყოს თუ გინდა, ტრად თუ ჩათვალე შეგძულდება და მისი მოტანილი ზიანის კარგ საქმედ გადაკეთებაში სიძულვილი ვერ გამოგადგება ამხანაგად. საოცარი კაცი ხარ დათან, მაგრამ ცდები მე მგონი. რაში ვცდები მე? ტრად უნდა ჩათვალო შენი ერისა და შენი მიზნის წინააღმდეგ მოქმედი ცუდი კაცები და ბრძოლა გამოუცხადო მათ. მაშინ მარტო კი არ დარჩები. ის ხალხი, ის ერი შემოგემხრობა და შენი გამარჯვებაც ასე გამოამხოლოთ. გესმის? კი, მესმის. გოგიტულაძე მოიყვანეს და გიზმე. როგორა საქმე? მოწმეები მოიყვანეს, პირზე დამაყენეს. ვინ? ორნი არიან. ორივემ დაადასტურა, რომ სტამბაზე თავდასხმის დროს პოლიციელები დახოცეთ ჩვენ. მე და კიდე ერთმა უცნობმა სტუდენტმა. იმათი აღწერით. ამან. მე რა თქმა უნდა ყველაფერზე უარი ვთქვი, მაგრამ ჩემი გარეგნობის კაცი. მზეთ უნახავი კვლავ ხარ. ცნობილი ამბავია. შენ ხუმრობდა სახრჩობელამდე ერთი ნაბიჯი გადარჩა. თუ დაუმტკიცდათ ჩამოახრჩება. რაღაცა უნდა მოიფიქროთ. რას მოიფიქრე? ეგრე არ გამოვა. მე შემომაგდო და პასუხიც მე უნდა ვაგო და რაღაც სახრჩობელა მაშინ მეორე პოლიციელსაც მიავიღებ ჩემ თავზე. წყმარად შენ? წყმარად? სანამ გვიან არ არის, რაღაც უნდა მოვიფიქროთ. რა ვქნათ? რა უნდა ვქნათ და სხვა გზა არ არის. გაქცევა უნდა მოვაწყოთ. და არა მარტო გოგის და სტუდენტისა, პადალოისაც და ყველა იმათიც, ვინც დასახვრეთ და საკანში სხედან. ამისათვის ციხის აღება საჭირო. ეგრია. მე და დათა ამ ციხეში რამდენიმე წელიწადია ვსხედვართ და ზოგი რამ ვიცით. მე მგონი შეუძლებელი არაფერია. ეს იქნება არამარტო გაქცევა, არამედ ციხის ამბოხებაც. თუ ჩვენ შევძელით აჯანყების მოწყობა და ციხის აღება, ჩვენ მაგალითს მიპაცავენ სხვა საპატიმროებიც. ეს კი იმას ნიშნავს, რომ რევოლუცია გრძელდება, მიუხედავად არსებული რეაქციისა და ტერორისა. ეს კი არც თუ ისე ცოტაა, მეგობრებო,
ეს ერთი მარტო ამ ციხეში 4000-ზე მეტი პატიმარია. ამათგან აჯანყებაში აქტიურ მონაწილეობას ნახევარზე მეტი მიიღებს. და თუ სხვა ციხეებშიც იგივე მოხდება, ეს ნიშნავს, რომ ათეული ათასობით ადამიანი იქნება მომზადებული მომავალი ბრძოლებისათვის. ეს კი მათთვის დიდი სკოლა იქნება. ეს მეორე. და მესამე, ჩვენ ვალდებული ვართ გადავარჩინოთ რევოლუციონერების სიკვდილს. საქმე საშიში და სათუო. მაგრამ როგორც იტყვიან, ჩიტი ბრწყნად ღირსო. არის მეოთხე მოსაზრებაც. ჩემ ბიჭსაცა 10 წელი შეუსრულდება და მე კი სულ ორჯერ მყავს ნანახი. დღედამოსწრებაც ციხეში ვარ. აუცილებლად უნდა მომინახულ. და მერე სიკვდილით შეიძლება სუფთა ხაერს ხის ძირას. სართულის აღება მოხერხდება. საკნების გასაღები ზედამხედველს აქვს. მაგრამ სართულიდან კიბეებზე და შემდეგ ეზოში გასასვლელი კარების გასაღები კომენდატის ხელშია. კომენდატის შემოვლა ძილი ზარის შემდეგ იწყებს. გასაღებები თანა აქვს ხოლმე და ჩვენც სწორედ ამით უნდა ვისარგებლოთ. ეგ ყველაფერი გაანგარიშებულია. Орни фикровдит. Чкара гамодит. Эй, чкара. Иди, иди. Иди. Иди, пока сумею отряд. Чкара. Староста, а ты как туалетчи? სამესა გუშაგო ვარ. საღამოს ტუალეტი განრიგით დამთავრებულია. შემთხვევები არ არის. ეს ვის? აბა, სამეთით. რომელი ამის გასაღები?
გავიჭებ გასაღები. რაში ესაკმე? როგორ მივედავ? გახადეთ ამ სასმელი. არმენ, გადაიჭი. ეს გასაღები ამ გარისა. ეს მთავარი შემოსასვლელი. ეს ალაყაფის მე ხრჩები აჯანყებას უნდა უხელმძღვანელო. თქვენ განკარგულებაშია 10 წუთი. 10 წუთის შემდეგ ვიწყებთ სართულების აღებას, დავაღებთ საკნებს და მოვაწყობთ ბარიკადებს. აბა, გისურვებთ წარმატებას. დახვამდის. მეც მოვდივარ. როგორ თუ მიდიხარ? დიახ, მივდივარ. ჩემთვისაც დროა წინ. თორემ შემოგაბერდით აქ. შეგაიკაცო, სულ რაღაც 8 თვე დაგრჩენია. მოიხდი და თავისუფალი ხარ ჩიტივით. მე ყოველთვის თავისუფალი ვიყავი და ახლაც თავისუფალი ვარ. გარეთ მეცსარგებლობას მოგიტან თქვენს და ხალხსაც. შენიცი. აბა, ნახონის. I'm tired. I'm tired.